ხარაგაულის რაიონის გამორჩეული სოფელია ფარცხნალი. სოფელი იმით გამოირჩევა, რომ აქ ბევრი სახელოვანი ადამიანი დაიბადა. ფარცხნალში თავისი კვალი დატოვა გალაქტიონმა, როცა სულ რაღაც 18 წლის აქ სოფლის სკოლაში ასწავლიდა. გალაქტიონმა ბინა ხარაძეების უბანში, დიმიტრი ხარაძის სახლში დაიდო. პოეტმა ხარაძეების ოდასახლში ყველაზე პატარა და მყუდრო ოთახი აირჩია. ეს ოთახი დღემდე ხელუხლებლად შემოინახეს ხარაძეების შთამომავლებმა. და აი სახლი, სადაც 1911 წლებში ცხოვრობდა გალაქტიონ ტაბიძე. ის ფარცხნალში გაუნაწილებიათ პედაგოგად. გალაქტიონს მთელი სოფელი დაუთვალიერებია და რატომღაც დიმიტრი ხარაძის სახლი აურჩევია საცხოვრებლად. გალაქტიონი თავის მოგონებებში იხსენებს, როგორ ჩადიოდა უქმეებზე სოფლიდან სადგურში, იმისთვის რომ საღამოობით თბილისიდან ჩამოსულ მატარებელს დახვედროდა. მოესმინა ქალაქის ამბები და ნაცნობებისთვისაც მოეკრა თვალი. სწორედ ამ რკინიგზაზე ნახა გალაქტიონმა პირველად აკაკი წერეთელი. ხარაგაულის სადგური მოგვიანებით გალაქტიონის ფურცლებზე მოხვდა. მახსოვს ხარაგაულის სევდიანი სადგური, მისი ყრუსამკაული აცვივნული აგური, უშფოთველი ცხოვრება, წყნარი როგორც გუგული, მესმის მოახლოებულ ორთქმავალის გუგუნი. სწორედ ამ არაჩვეულებრივი სტრიქონებით აღბეჭდა გალაქტიონ ტაბიძემ ხარაგაულის სადგური თავის შემოქმედებაში და სამუდამოდ უკვდავყო იგი.